მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო, ყველას მინდა მადლობა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ ხართ ჩემთან ერთად. მადლობა თქვენი კომენტარებისთვის, მადლობა არხის გამოწერისთვის, ლაიქებისთვის და მინდა შემოგთავაზოთ ასეთი ვაშლა ერთ-ერთი კომენტარის სახით მთხოვეს, რომ რატომ დუმს ჩაფიქრებული პიროვნება და თუ გამოვა კონტაქტზე. გავაკეთოთ ამ თემაზე, დიდი ხანი არ გამიკეთებია ამ თემაზე და მოდი ვნახოთ, რატომ დუმს ჩაფიქრებული პიროვნება და როგორია კონტაქტზე გამოსვლის შანსი, ჩემო ძვირფასებო. ვნახოთ თავდაპირველად თქვენი ურთიერთობის სიგნიფიკაცია, რა ეტაპზე ამჟამად ურთიერთობა და გავიგოთ შემდეგ ისე გააგრძელოთ ყურება თუ მიხვდით, რომ თქვენზეა საუბარი. მაშასე, ვნახოთ ამჟამად როგორია ურთიერთობა თქვენს შორის, როგორია ამჟამად ურთიერთობა თქვენს შორის, როგორია ამჟამად ურთიერთობა თქვენს შორის. შემდეგი კითხვა იყოს, რა არის მისი დუმილის მიზეზი, რა არის მისი დუმილის მიზეზი, რა არის მისი დუმილის მიზეზი და შემდეგი კითხვა, როგორია შანსი, რომ გამოვიდეს კონტაქტზე. პერიოდი თავად ჩაიფიქრეთ, ჩემო ძვირფასებო, პერიოდი თავად ჩაიფიქრეთ. მაშასე, ნახოთ, რას გვეტყვის, როგორია ამჟამად თქვენ შორის ურთიერთობა, ურთიერთობის სიგნიფიკატორი ამჟამად. სამიანი კვერთხი, შემდეგ სიკვდილის არკანი, ანუ ტრანსფორმაციის არკანი და დაკიდებული კაცი. როგორც ჩანს, ურთიერთობა გაჩერებულია, ჩემო ძვირფასებო. ანუ, როგორი მომენტია, იცით, ურთიერთობა ამჟამად არის იმ ფაზაში, როდესაც გაჩერებული ურთიერთობა, მაგრამ რაღაც ნაბიჯი უკვე გადადგმულია. გარკვეული ნაბიჯები, ხო, შესაძლებელია ორივე მხარეს და არის რაღაცის მოლოდინი. თითქოს ორივე მხარე რაღაცას ელოდებით, ხო? შეიძლება ეს იყოს პროგრესის მოლოდინი გაქვთ, რაღაც რომ შეიცვლება უკეთესობისკენ. რაღაც ახალი დაიწყება, ხო? ნუ რაღაც დამთავრდა და ახალი დაიწყება რაღაც გარკვეული ცვლილებები იქიდან. აი აქ თქვენს ურთიერთობაში რაღაცნაირად არის თითქოს შორიდან უყურებთ ამ ყველაფერზე, შორიდან გეგმავთ, შორიდან აკვირდებით სიტუაციას, რომელი მხარე რას მოიმოქმედებს, ხო? რაღაცნაირად გაქვთ იმედი, მართალია ამ მომენტისთვის ურთიერთობა არის დაპაუზებული და გაჩერებული, მაგრამ რაღაცნაირად მოლოდინი გაქვთ იმის, რომ რაღაც შეიცვლება, ტრანსფორმაციას განიცდის თქვენი ურთიერთობა. შეიძლება ისე აღარ იყოს, როგორც ადრე იყო, როგორი ურთიერთობაც ადრე ჰქონდათ, მაგრამ რაღაც ახალი შემოვა, ხო, სიახლე იქნება. თითქოს იცით რა არის, ორივე თქვენს და თქვენი პარტნიორიც რაღაცნაირად გაჩერებულები ხართ და აკვირდებით, ხო, აკვირდებით სიტუაციას. ან სხვანაირად ცდილობთ, რომ სხვანაირად შეხედოთ. შესაძლოა არის ფიქრი და ყოფყმანიც იმაზე, აი როგორ იქნება, რა იქნება თუ თქვათ ურთიერთობა განახლდება, ხო? აი ესეთი აი ამ ფაზაშია ეს ურთიერთობა ამ მომენტისთვის. ანუ კი ბატონო, არის რაღაც უკვე ურთიერთობა განიცდის ტრანსფორმაციას, შეჩერებულია ამ მომენტში, მაგრამ იმედი იმის, რომ რაღაც უკეთესობისკენ შეიცვლება, აი ამას გვეუბნება სწორედ ეს სამიანი კვერთხი, რომ რაღაც თითქოს მოლოდინი იმის, რომ რაღაც შეიცვალოს. არ ვიცი რომელ მხარეს, მაგრამ ორივე მხარეს თუ მარტო ერთ მხარეს აქვს ამის მოლოდინი, ამას შემდეგ გავიგებთ. მაგრამ ფაქტია, რომ რაღაც უკეთესობისკენ იმედი იმის გაქვთ, რომ რაღაც შეიცვლება. აი ეს დროებითი პაუზა რაღაცას მოიტანს, რაღაც სხვანაირად განახლდება შეიძლება ურთიერთობა, ხო? აი ესეთია ამ მომენტისთვის თქვენს შორის ურთიერთობა. ანუ აქ არ მიჩვენებს აქ იმას, რომ რაღაც დასრულებული, კი ბატონო, რაღაც ეტაპი დასრულდა, მაგრამ იმედი იმის, რომ რაღაც შეიცვლება, არის აქ ერთი სიტყვით. მოდი ვნახოთ, რატომ დუმს 10-იანი ხმალი ამოვიდა, ჩემო ძვირფასებო, 10-იანი ხმალი, კვერთხის ტუზი და 10-იანი კვერთხი. ნუ ხმლის 10-იანი ვიცით რაც არის, ხო? ეს არის ძალიან მტკივნეული დასასრულის არკანი, ხო? როდესაც პიროვნება ძალიან დიდ სტრესს განიცდის, ღრმა იმედგაცრუებას, ემოციურ კრახს ერთი სიტყვით. პარტნიორმა, თქვენმა გადაიტანა ძალიან მძიმე გამოცდილება, ასე ვიტყოდი მე,
შეიძლება თქვენს მიმართაც და ცხოვრებაშიც რაღაც მძიმე გამოცდილება, რაღაც ეტაპი ძალიან მტკივნეულად დასრულდა ამის ცხოვრებაში. იმისთვის ყველაფერი თითქოს დასრულდა. მაგრამ კვერთხის ტუზი გვაქვს აქ. კვერთხის ტუზი მე მაძლევს იმის თქმის საშუალებას, რომ მიუხედავად ამისა, რაღაც იმედის ნაპერწკალი თქვენს პარტნიორს აქვს მაინც, აქვს უბრალოდ ამ მომენტში შეიძლება ზედმეტი, იმიტომ დუმს, რომ ზედმეტი პასუხისმგებლობის აღების ეშინია. ან არ არის ჯერ მზად იმისთვის, ჯერ არ მოუშუშებია ის ტკივილი, რაც მან განიცადა, ერთად რაც განიცადეთ ერთი სიტყვით და ანუ კი ბატონო, რაღაც იმედის ნაპერწკალი აქვს, რომ რაღაც შეიცვალოს, ახლიდან დაიწყოს, ხო, ახალი რაღაც სიახლე შემოვიდეს, მაგრამ იმდენად, ასე ვთქვათ, მის მხრებზე იმდენად დიდი ტვირთია თითქოს, აი ძალიან დიდ ტვირთს გრძნობს მხრებზე და ჯერჯერობით ამ მომენტისთვის სანამ არ მოიშუშებს აი იმ ტკივილს, იმ ყველაფერს სანამ არ გაიაზრებს, მისთვის როგორც ჩანს რთულია რომ იმოქმედოს და ამიტომ დუმს ეს პიროვნება შეიძლება ყველაფერს აანალიზებს, რაღაც შეიძლება როგორ გითხრათ, იცით, დუმს იმიტომ რომ ემოციურად არის გადაღლილი, ემოციურად და ჯერ ვერ ახერხებს ახლის რაღაც ახალი ნაბიჯების გადადგმას, თუმცა შინაგანი სურვილი ამის აქვს თქვენს პარტნიორს, ჩემო ძვირფასებო. მოდი ვნახოთ გამოვა კონტაქტზე. კვერთხის ორიანი, პენტაკლის დედოფალი და რვიანი პენტაკლი, ჩემო ძვირფასებო. ესე იგი აქ რა ხდება? კვერთხის ორიანი. ეს არკანი არის რაღაც, როდესაც პიროვნება რაღაცას გეგმავს, რაღაც არჩევანს აკეთებს ყოყმანშია, ხო, ყოყმანში. შესაძლებელია თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება რაღაც ყოყმანშია, ან ორ არჩევანს შორის აკეთებს რაღაცა, ცდილობს რომ მიიღოს ყოველ შემთხვევაში ორი არჩევანიდან ერთ-ერთი რაღაც არჩევანი მივიდეს რაღაც გადაწყვეტილებამდე. რაღაც ორი გზა არის, რომლიდანაც უნდა რომ აირჩიოს. შესაძლებელია დგას მის დღის წესრიგში, რომ კონტაქტზე გამოვიდეს, მაგრამ ჯერ გადაწყვეტილება არ მიუღია. ის აკვირდება სიტუაციას, როგორც ჩანს, აფასებს შორიდან და ცდილობს, რომ აი გადადგას ის ნაბიჯი, რომელიც რაღაც შედეგს მოუტანს, რომელიც მისთვის იქნება ხელსაყრელი და რომელიც წაადგება. იცით რა არის, თქვენზე ფიქრობს, როდესაც აი კონტაქტზე გამოსვლაზე გვაქვს ანუ აქცენტი გაკეთებული, თქვენზე ფიქრები აქვს, იმიტომ თქვენ ამოხვედით, ნახეთ, ამოხვედით თქვენ, რა თქმა უნდა, ახსენდებით თქვენ, ახსენდება ის ყველაფერი, რაც თქვენთან ანაკავშირებდა და აი უბრალოდ ფიქრობ, ჯერჯერობით ამას ფრთხილად აკეთებს, ძალიან ფრთხილად. კონტაქტზე გამოვა, ოღონდ ეს არ იქნება იმპულსურად, რომ აი უცებ გამოვიდეს და რაღაც, ეს იქნება ძალიან დაფიქრებული, მოზონილი და წინასწარ განსაზღვრული დრო, როდის გამოვა. შესაძლოა თქვენ რა პერიოდიც ჩაიფიქრეთ, ჩემო ძვირფასებო, იმ პერიოდის მანძილზე არ გამოვიდეს, იმიტომ რომ ორიანი კვერთხი ჯერ ყოყმანია აქ და ჯერ აკვირდება ერთი სიტყვით და რაღაც არჩევანის ზღვარს ედგა, ხო, მაგრამ აუცილებლად გამოვა, იმიტომ რომ პენტაკლის დედოფალი და რვიანი პენტაკლი ამას გააკეთებს აი ნაბიჯ მიიღებს იმ გადაწყვეტილებას და ფრთხილად რაღაცნაირად ეტაპობრივად მივა იმ დასკვნამდე და იმ შედეგამდე, რომ მოიფიქრებს და დაალაგებს უკვე თავის გეგმებს კონტაქტზე, აი შემდეგ იქნება კონტაქტზე გამოსვლა. ჯერ ყველაფერს ალაგებს ეს პიროვნება. და ჯერ როიტყვიან საკუთარ თავზეც მუშაობს და საკუთარ გეგმებზე და საკუთარ ერთი სიტყვით, აი ნაბიჯ ერთი სიტყვით ფიქრობ, რომ უნდა იყოს აუცილებლად კონტაქტზე გამოსვლა, რადგან აქ ისეთი არკანი არ არის, რომ წინააღმდეგობაში მოდიოდეს ამ კითხვასთან, ამიტომ ფიქრობ, რომ იქნება კონტაქტზე გამოსვლა. ოღონდ ეს იქნება არა იმპულსური და არა უცებადი. ეს იქნება ძალიან დაფიქრებული, მოზომილი, კარგად ნაფიქრი, კარგად ანუ როგორ გითხრათ, კარგი ანალიზის შემდეგ გადმოდგმული ნაბიჯი, აი ასე ვიტყვი ბოლოს. აი სულ ეს იყო დღევანდელი გაშლა, ჩემო ძვირფასებო, ძალიან მაინტერესებს გამომეხმაურათ, ვისთან როგორ რეზონირდა. მადლობა და ნახვამდის.